Georgi Kalantias rubrikis dro akhla ჩვენს ეთერში. Უკვე ორი კვირა გიორგი სხვადასხვა ქვეყნიდან გვერთვება პირდაპირ ეთერში და გვანებიურებს საინტერესო ამბებით. Georgi მოგესალმებით. Georgi, ამჯერად ჩენი ჩართვა შორეული უზბეკეთიდან ქალაქი სამარყანდიდანა, როგორც ვიცი, ეთნო ექსპედიციასთან ერთად იმყოფები. Რა არის ამ ექსპედიციის მიზანი და რა სიახლეებს უნდა ველოდოთ? Დილაბშვიდობისა, მოგესალმებით. Სოფლიოს ერთ-ერთი უძველესი და ულამაზესი ქალაქი სამარყანდიდან. Თქვენ იცით, რომ ეს მშვენიერი ქალაქი იყო სოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი იმპერიის დედაქალაქიც, იმპერიისა, რომელიც მჭიდროდ დაუკავშირდა საქართველოს ისტორიას. Მე ვერ წარმომიდგენია ქართველი, რომელმაც არ იცის თემურლენგის ლაშქრობების შესახებ. Თქვენ იცით, რომ მე-14 საუკუნეში ამ ქალაქიდან გაძრული ერთ-ერთი უდიდესი დამპყრობელი და ხა საქართველოს თავს რვაჯერი ლაშქრა მან ჩვენს ქვეყანაში თემურლენგმა და უდიდესი ზარალი და ტრაგედია დაატრიალა ჩვენს ქვეყანაში. ჩვენ ასეთი ფართო ექსპედიცია ქართველებისა, რომელიც ეთნოტურმა მოაწყო, პირველად იმყოფება დამოუკიდებლობის შემდეგ უზბეკეთში და მის ერთ-ერთ უძველეს ქალაქ სამარყანდში. Რა არის ამ ექსპედიციის მიზანი? მიზანი არის ერთი, რომ ჩვენ ვნახოთ ისტორიული ადგილები, რომელიც უკავშირდება თავად ამ ქვეყანას და მათ შორის გურემირი გახლავთ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ძეგლი. მინდა გითხრათ, რომ გურემირში არის დაკრძალული თემურლენგი. თქვენ ახლა ნახავთ, მე საერთაშორისო მთხოვრო გაჩვენოთ კადრები თავად ამ მავზოლეუმისა, რომელიც არის ისლამური არქიტექტურის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ძეგლი და აქ არის დაკრძალული თემურლენგი. თუმცა ჩვენი მიზანი არის არა მარტო ნახვა ისტორიული ადგილებისა, არამედ იცით თქვენ და ეს ქართულ ისტორიულ წყაროებში ჯერ კიდევ გვიანი შუა საუკუნეებიდან იყო ეს ინფორმაცია შემონახული, რომ თემურლენგმა ერთ-ერთი ლაშქრობის დროს საქართველოში სამეფო ბიბლიოთეკიდან წაიღო უნიკალური ქართული და სომხური წიგნების კოლექცია. ჩვენი მიზანია სწორედ ამ წიგნების, ამ ბიბლიოთეკის შესახებ ინფორმაციის მოძიება. ჩვენ, რა თქმა უნდა, ის ილუზია არა გვაქვს, რომ ერთი ექსპედიციის ფარგლებში ჩვენ ვიპოვით ამ ბიბლიოთეკას, მაგრამ ინფორმაციის მოპოვება ფიქრობთ, რომ არის საკმაოდ მნიშვნელოვანი და საკმაოდ საყურადღებო. ვნახოთ რა წარმატება იქნება ამ თვალსაზრისით. თუმცა ერთი რამ დანაბილებით ისტორიული წყაროებიდან ცნობილია, რომ სამარყანდში ერთ-ერთ მეჩეთში იყო ქართული ბიბლიოთეკა შენახული და არის ადვილი შესაძლებლობა, რომ რაღაცა ფრაგმენტებს, რაღაცა ნაწილს ამ ბიბლიოთეკიდან მომავალში ქართველმა ისტორიკოსებმა მიაკვლიონ. ამ მხრივ ფიქრობ, რომ მუშაობის დაწყება მართლაც ძალიან საინტერესო და საშური საქმეა. Georgi, სამარყანდში გატანილი ქართული ბიბლიოთეკის ძიების საქმე დიდი და ხანგრძლივი პროცესია და როგორც ჩვენ აღნიშნე, არავინ იცის, როგორი იქნება მისი შედეგები. თუმცა უზბეკეთში ქართველებთან დაკავშირებული რამდენიმე ძალიან საინტერესო ადგილია. ერთ-ერთი მათგანი შოთა რუსთაველს უკავშირდება, როგორც ვიცით. მის უკვე ქართველებმა მოინახულეთ ხომ ეს ადგილი? რას გვეტყვით ამის შესახებ? აბსოლუტურად გეთანხმები. მართლა ძალიან ამაღელვებელია ასე შორს უზბეკეთში ნახო საქართველოსთან დაკავშირებული თუნდაც უმნიშვნელო არტეფაქტი ან რაღაც მოვლენა. ჩვენ ეთნოტურის ექსპედიციის წევრებს ჰქონდა უნიკალური საშუალება და ძალიან ამაღელვებელი იყო ეს მომენტი გვენახა ტაშკენტში შოთა რუსთაველის სახელობის გამზირი და უფრო მეტიც, მისულიყავით მის ძეგლთან. მინდა გითხრათ, რომ საბჭოთა პერიოდიდან ეს ძეგლი და ეს გამზირი უზბეკეთის დედაქალაქში არსებობს. ეს არის დაკავშირებული ძალიან ტრაგიკულ მოვლენასთან უზბეკეთის. იცით, რომ 60-იან წლებში ტაშკენტში მოხდა დიდი მიწისძვრა და ქალაქის აღდგენაში აქტიურ მონაწილეობას ღებულობდნენ ქართველები. მადლიერმა უზბეკმა ხალხმა აი ამ ფაქტის აღსანიშნავად უზბეკეთის დედაქალაქში ტაშკენტში დაარსა რუსთაველის სახელობის გამზირი და ჩვენ გვქონდა საშუალება, როგორც გითხარით, გვენახა ეს გამზირი და გვენახა შოთა რუსთაველის ძეგლი. მოდით ამასთან დაკავშირებით მოусმინოთ ეთნოტურის ხელმძღვანელს. შტაბეშტილები ჩვენ ის არის, რომ ვიმყოფებით ქვეყანაში, რომელიც თავის ისტორიის და წარსულით საკმაოდ მრისხანე და მძიმე პოლიტიკით არის დაკავშირებული საქართველოსთან. ხო, ყველას მოგესალმებით. ქართველების ცნობილია თემურლენგის სამრისხანე მართველის რვაჯერ გამოლაშქრება ჩვენ ქვეყანაში და ქვეყნის ფაქტურად განადგურება. ამ ფაქტების და ისტორიის მიუხედავად
ფიქრობთ რომ უზბეკეთი მაინც საინტერესო და მიმზიდველ ქვეყანად რჩება ჩვენთვის ქართველებისთვის? ვინაიდან ქართველებს გველოდება უძველესი სასახლეებით დაწყებული კულტურული ძეგლები და დამთავრებული შოთა რუსთაველის ძეგლით, რომელიც ტაშკენტის ერთ-ერთ მთავარ გამზირზე, შოთა რუსთაველის გამზირზე არის. Георги საქართველოსთან დაკავშირებული საყურადღებო მასალა აღმოჩნდა უზბეკეთის ერთ-ერთ დიდ მუზეუმში. ის როგორც მოსალოდნელი იყო, თემურლენგის საქართველოსში ლაშქრობას უკავშირდება. Უფრო დეტალურად რომ მოგვიყვე აი ამ არტეფაქტის შესახებ. დიახ, ჩვენ გვქონდა საშუალება უზბეკეთის დედაქალაქში გვენახა რამდენიმე მნიშვნელოვანი მუზეუმი, თუმცა მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული არის თემურლენგის სახელობის მუზეუმი, რომელიც ტაშკენტის ცენტრში მდებარეობს და ჩვენთვის ძალიან საინტერესო იყო ერთი ფაქტის ნახვა, რომელიც მანამდე პირადად ჩემთვის უცნობი იყო. ჩვენ ნახეთ ერთი ძალიან საინტერესო მინიატურა, რომლის ორიგინალი არ არის დაცული უზბეკეთში, თუმცა მუზეუმში არის გამოფენილი ძალიან საინტერესო ასლი და ეს მინიატურის ეს ასლი ასახავს თემურლენგის ლაშქრობას საქართველოში. აქ არის ნაჩვენები და ახლა მე საერთოდ თქო გაჩვენოთ ეს მინიატურა, რომელიც მუზეუმში არის გამოფენილი. ეს არის ძალიან საინტერესო მინიატურა, ასახავს თემურლენგის ერთ-ერთ ძალიან ცნობილ ბრძოლას საქართველოში, კერძოდ ზუსტი ადგილის თქმა მე ახლა გამიჭირდება, რადგან ჯერ კიდევ არ არის ისტორიკოსების მიერ ზუსტად იდენტიფიცირებული ეს ადგილი, თუმცა ეს არის ბრძოლა მთებში, უბრალოდ ბრძოლა გამოქვაბულებში, სადაც ქართველი მეომრები თავს აფარებდნენ მომძლავრებული მტრის წინააღმდეგ. თემურლენგმა კი გამოიყენა მაშინ ერთ-ერთი ისეთი ნოვატორული მეთოდი, მან თოკებითა და კიდობნებით სცადა ამ გამაგრებული ქვაბოვანი ციხესიმაგრის აღება. აი ეს მინიატურა არის თემურლენგის სახელობის მუზეუმში დაცული, რაც კიდევ ერთხელ მეტყველებს იმას, რომ ქართველ ისტორიკოსებს უზბეკეთის მუზეუმებსა და არქივებში ძალიან საინტერესო მასალა ექნებათ მომავალში საკვლევი.